თქვენ უყურებთ ახალ საქმეზე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ყოფილი თანამშრომელი ნინა ხატისკაცი 24 ივლისიდან ბანკომატით და საკრედიტო ბარათით ვერ სარგებლობს. ყოველი ოპერაციის შესრულებისას ხატისკაცი იძულებულია პირად ბანკირს მიმართოს. ორ კვირაზე მეტია იგივე პრობლემა შეექმნა ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატსაც. ბანკში კლიენტებს უმტკიცებენ, რომ ტექნიკური ხარვეზია, თუმცა როდის მოგვარდება პრობლემა, ამ კითხვაზე პასუხი არ აქვთ. ნინა ხატისკაცს ყველა საბანკო ანგარიში საქართველოს ბანკში აქვს გახსნილი და ანგარიშების დამოუკიდებლად განკარგვის დროს არანაირი პრობლემა არ ქონია. მას შემდეგ, რაც ხატისკაცი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს თანამშრომელი აღარაა, მას საკრედიტო ბარათებით სარგებლობა აღარ შეუძლია. ყველა შემთხვევაში ეს უნდა იყოს უკანონო, იმიტომ რომ როდესაც რაღაცა გეზღუდება ბანკში, უნდა იყოს რეალურად ეს არგუმენტირებული, დადასტურებული და თქვა თუ შესაბამისი ორგანოები რაღაც მოკვლევას აწარმოებენ, ეს უნდა იყოს დასაბუთებელი რაღაც დოკუმენტაცია. ძალიან ძნელი წარმოსადგენია, თქვა რატომ ხდება ამგვარი ჩემთვის შეზღუდვა ჩემი თანხის მიღებისა, ჩემი საკუთარი ფინანსური რესურსების გამოყენებისა. ნინა ხატისკაცის მეუღლე, კახა ჟორჟოლიანი ქართული ოცნების წევრია და მესტიაში საარჩევნო შტაბში ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატთან მუშაობს. აღმოჩნდა, რომ საბანკო ანგარიშებთან დაკავშირებით პრობლემა მაჟორიტარობის კანდიდატ ვიქტორ ჯაფარიძესაც აქვს. ჯაფარიძე საბანკო შეფერხებას პოლიტიკურ ზეწოლას უკავშირებს. ოფიციალური მიმართვის შემდეგ საქართველოს ბანკის თანამშრომლებმა ნინა ხატისკაცსა და ვიქტორ ჯაფარიძეს განუმარტეს, რომ მათი ანგარიშები დაყადაღებული არ არის და შეფერხება ტექნიკურმა პრობლემამ გამოიწვია. ტექნიკური საკითხის მოგვარების ვადებით მეცხრე არხიც დაინტერესდა. ბანკის წარმომადგენლებმა წერილობით გვაცნობეს, რომ კლიენტების შესახებ ინფორმაცია კონფიდენციალურია.